თამარ ბაჩალიაშვილის საქმის ადვოკატი მიხეილ რამიშვილი თბილისის პროკურატურაში გამოკითხვაზე მივიდა. სავარაუდოდ საქმე ეხება მტკიცებულებების შესაძლო ფალსიფიკაციის საქმეზე გამოძიების დაწყებას, რაც ჩოთაძის უწყება მას შემდეგ დაიწყო, რაც საქმის პირველმა გამომძიებელმა სკანდალური ინტერვიუ მისცა შაბათის ფორმულას. მაგისტრატი მოსამართლის თანდასწრებით გასულ კვირას გამოკითხეს სერგო შუბითიძე. გაგახსენებთ, შინაგან საქმეთა მინისტრი საქმის გაყალბების ბრალდებებს უარყოფს, ამტკიცებს, რომ აქვთ მტკიცებულებების დალუქვის უწყვეტი კადრები. გიორგი კვიჟინაძე გვერდება პროკურატურიდან. გიორგი, ხომ არ დატოვა უკვე საგამოძიებო უწყება მიხეილ რამიშვილმა? სოფო, სულ რამდენიმე წუთის წინ დატოვა მიხეილ რამიშვილმა თბილისის პროკურატურამ ის გამოკითხვაზე დაიბარეს საქმესთან დაკავშირებით, რომელიც პროკურატურამ მას შემდეგ დაიწყო, რაც სერგო შუბითიძემ შაბათის ფორმულაში საკმაოდ სკანდალური ინტერვიუ მისცა. აღნიშნული გამოძიება ეხება თამარ ბაჩალიაშვილის საქმეში მტკიცებულებების შესაძლო ფალსიფიკაციის ფაქტზე. ამ საკითხთან დაკავშირებით დაიბარეს სწორედ მიხეილ რამიშვილი თბილისის პროკურატურაში გამოკითხვაზე, თუმცა მან უარი განაცხადა, რომ სწორედ საგამოძიებო უწყებაში პროკურატურაში და პროკურორების თანდასწრებით გამოკითხულიყო ის და მან მოითხოვა, რომ მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით წარიმართოს გამოკითხვის პროცედურა. ახლა თავად მიხეილ რამიშვილს გავესაუბრებით, რატომ გადაწყვიტა მან უარი ეთქვა საგამოძიებო უწყებაში გამოკითხვაზე და რატომ მოითხოვა მაგისტრი მოსამართლის წინაშე, რომ დაიკითხოთ ბატონო მიხეილ. მოგეხსენებათ, რა საკითხზეც ვიყავი დაბარებული? მე უბრალოდ მაინტერესებდა კონკრეტულად რა ინფორმაცია უნდოდათ მათ. როგორც გამომძიებ პროკურორმა გამომძიებენო მითხრა, მას აინტერესებს შემთხვევის ადგილი, ანუ პირველივე დღე, პირველივე წუთი, სადაც და ინფორმაცია როდის როგორ იყო აღმოჩენილი და რა ქმედებები იქნა განხორციელებული. შესაბამისად ამ კითხვებზე მე გადაწყვეტილება, რომ ყველა კითხვებზე დამატებითი პასუხებიც კი მაგისტრი მოსამართლის წინაშე დავაფიქსირო და მისი თანდასწრებით მოხდეს აბსოლუტურად ყველა იმ კითხვაზე პასუხის გაცემა, რაც პირდაპირ უკავშირდება გამომძიებელ სერგო შუბითიძის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას, რაც არის დაკავშირებული მობილურ ტელეფონის დალუქვასთან ეთყობა. იმიტომ რომ შემთხვევის ადგილთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ინფორმაცია და კითხვები თუ ეხება, პასუხი შესაბამისია. რატომ უცხადებთ პროკურატურას უნდობლობას, ბატონო მიხეილ? და ასევე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი ეს, რომ თქვენ გენერალურ პროკურატურას საკმაოდ დიდი ხნის წინ მიმართეთ, რომ გამოძიება განახლებულიყო, თუმცა მკვლელობის მიხედვით და ამ მიმართულებით რაიმე წინსვლა არ არის, ხო, ამ დროისთვის? Ну, იმის გათვალისწინებით, რომ თვითონ გამოძიება რა შედეგი დასრულდა, ყველამ კარგად ვიცით, რომ შეწყვიტეს საქმე. თუ კარგად გავიხსენებთ და ყურადღებას მივაქცევთ ის ძირითადი ინფორმაციები, რითაც შეიძლებოდა გამოძიებაზე დადგენილიყო არათუ თვითმკვლელობა, არამედ მკვლელობა და მისი ჩამდენი პირები, ეს სოციალური ქსელიდან, Facebook-დან, Google-დან გამოთხოვებული ინფორმაცია, რაც შინაარსობრივად არ განახორციელებს, ანუ შეცვალეს, ჯერ შინაარსობრივი მოითხოვეს, მერე ზოგადი. შესაბამისად, ეს თავისთავად ავტომატურად ქმნის ისეთ სიტუაციას, რომ პასუხიც კი არ მოუცია გენერალურ პროკურატურას, განახლებს გამოძიებას თუ არ განახლებს. შესაბამისად, უნდობლობა რა თქმა უნდა არსებობს. ლეპტოპიც არ არის, ხო, ოჯახისთვის გადაცემული? აი, ზუსტად მაღაზია საუბარია, საქმე დაიხურა და ლეპტოპი ამდენი ხნის განმავლობაში, მობილური ტელეფონი ხო გადმოგვცეს, მაგრამ ლეპტოპს ცოცხალი თავით არ ვაძლევთ. შესაძლოა ვერ ხსნიდნენ ლეპტოპს და იქ მნიშვნელოვანი ინფორმაცია იყო. შეიძლება გახსნეს კიდევაც, ნახეს კიდევაც რა ინფორმაციაც აი და შესაბამისად არ უნდა რომ ჩვენამდე მოვიდეს და ჩვენ მოვიპოვოთ ის ინფორმაცია, რაც რადიკალურად შეცვლის იმ ფაქტურ თითქოს და ახახს ქონდა ადგილი თვითმკვლელობას, რაც პირდაპირ გეუბნებით არის აბსურდი. მადლობა, თქვენ პირდაპირ ეთერში ისმენდით ახლა თამარ ბაჩალიაშვილის ოჯახის ინტერესების დამცველის მიხეილ რამიშვილის განცხადებას. მან მოითხოვა, რომ მისი გამოკითხვა წარიმართოს მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით. სავარაუდოდ ეს მისი გამოკითხვა დღეს მოხდება თბილისის საქალაქო სასამართლოში. რაც შეეხება მიხეილ რამიშვილმა კიდევ ერთ საინტერესო დეტალზე ისაუბრა, ეს არის თამარ ბაჩალიაშვილის ლეპტოპი. მოგეხსენებათ, პროკურატურა ამ საქმეზე გამოძიება დახურა, დაასრულა გამოძიება, თუმცა ოჯახისთვის ლეპტოპი ამ დრომდე არ გადაუციათ, რაც ოჯახისთვის და თავად ინტერესების დამცველისთვის არაერთ კითხვის ნიშანს ბადებს, რომ შესაძლოა ეს ლეპტოპი ინახავდეს საკმაოდ დიდ ინფორმაციას, რომ თამარ ბაჩალიაშვილმა თავი კი არ მოიკლა, არამედ ის მოკლეს.
მადლობა, ეს გიორგი კუიჟინაძე იყო.